Me di khart, khoci skarze, da rambe kawige. Oskari ki, ti skari. Ti skronebaz. Oskari. Oh, da rambe. Da esa khali chaze una gaia, ro da rambe, kho, rogor tsvitsi. Ti teli khali cha. Sultania chebi detas pita, katsi. Khali chaze gaia, da ra filmi mi gakt? Aladdin. Radao, kho chebi detas. Mandarinebi, mandarinebi. Mandarinebi, mandarina ra warden khar chebi detas. Mandarinები ჩემი. და ვიცით თვითფრინავით მიდი ხარ, ხო? კი. საიდან ვნაპრიდა? ყორღანები და? ყორღანები და რა მინდა ელფიო არ ჩემიდედა? ჩემიდედა. იმენა ჩემი ამი. დაროჩე ახლა. ვაფშეთა მაგას ყორღანებიდან გნოლი უფრო აჭდება, მაგრამ არა ელფიც იყოს რა ჩემი დედას ესო. ერთი რამიდა მიშა რა. მოიჭი. მაგას გადავ თო მე რაღაცე მოვედი. ო საკაიფო ა? ციტელი გაცია ჩემო. ო იმენა დედოფლის დასვაში. რაი მოიჭი. ჩემი გარეცხელი იყო და თოლის ჩავიწვი უშეს ილა ილა ის არის დაცვაში. ო რა უცებ გამოვარდი რა. დედოფლის დაცვაში. დაგირა რა გიაცია.